אז דחו תצליס גובו. קומל יצאי חובל דה, תפל שסינת לי אגדבה. אתה ססטרפות, דהו דבן אופרציה, אוקס לסגת לבן. אבי ציטו, כן גם מוצון נבולי דה, תפס לא יצון נב, כל עוד תסרו, סחול אותה עוד, אז גוי וגוי וגדה, אבא סלו הקטב לב, עשו, ארו פינסה, סחול אותה עוד אז גוי. ამ გოგო სასტრაფოდ როარ დაბრუნდეს ეს საჭიროება ოპერაცია. აი თქვენი რეგულაციები ისე თქვენ ესე იგი რომელ წოდზე ზიხართ იმ წოდს რო ჭრით იმის მსგავსია თქვენი რეგულაციები. ამბობთ რომ ფული არ აგვაქვსო და ამიტომ დავაწესეთ 1000 ლარი. რეგულაცია ნუ გეკნებათ აი ესეთ ექსტრემალურ სიტუაციაში როგორიც იმყოფება ეს ახალგაზრდა გოგო. ხომ ხედავთ რომ შებოჭილი ხარ? კანონი არ გაჩნდა საშუალებას. ამიტომ ეს რეგულაციები უნდა მოხსნათ იმისთვის, აი ნათელი მაგალითი. უნდა სასტრაფო გადაუდებელი ოპერაცია გაუკეთეს და დაეხმარეს. ბატონ, აბა ნახოთ როგორ დაეხმარებს. დი რაც დაგვიდგით ეხა აქ სპექტაკლი, кайგაგებით ამას გიპასუხოთ. სპექტაკლი. ამიტომ გავატარეთ სპექტაკლი. ეხა ბაში მომდო. ანაფის გამყოფილებასთან იყო ბატონო და თქვენი მაი 1000 ლარის მეც ვერ დამეხთა ვერ დამეხარებიო 1000 ლარი 2700 ლარი და შევისწავლით საკითხს მოდი შევისწავლით პირველში ოპერაცია თუ არ გაუკეთდა ბავშვ მე ვერ გავაკეთებ კომენტარს კონკრეტულად იმიტომ რომ საკითხსაც არ ვიცნობ ოფიციალურად მიმართა თუ არა იმასაც ვერ დავადო მუნიციპალიტეტის საკითხია სამსახურის საკითხი აი ბატონი ვიცელი საკითხი არ ვიცი საკითხის ხურში არ იყო არა ხარ ჯანდაცვის რეგულაციები ჯანდაცვის სამსახურის უფროსი მეც უნდა იყოს კარგი როგორც მინიმუმ რო აცდა სამძანება სამძანება ეგერა იმაში რა ქვია სადღაც თბილისში არ ვიცი სადა ადამიანი ბრმავდება ბავშვი გოგო ახალგაზრდა რა გუშინ სამუშაო რა სტომაზე რატომ არ სამუშაო რეჟიმში შეგვიძლია აი რატო არ მოვიდა აი გუშინ გვიანობამდე ცდილობდით რაღაცა მოგვეგვარებინა რას ქვია გვიანობა ცდილობდით იმიტომ რომ რაღაც მეორე ის მოიტანეო აგარი ფაქტორა უკაცრავა რა უკაცრავა მოგიშვით, რომ ფესტივალამდე ჩემი ბრალია, ჩემი ბრალია და მე უთხარი რომ საკომისიის თომაზე არ დაიყენებიათ. აგრე საკრებულოს თომაზე ვაყენებ და თუ რა გაქვს რამეს შნო, გადაუჭვიდე საკითხი რა. თომიზიის თომაზე თუ მე არ დავაყენე ჩვენ საკრებულოს თომაზე ვაყენებ. აგრე და თუ რამეს შნო რა გადაუჭვიდე. აი ეს უბრალოდ პოლიტიკური მასი აქვია. ჩვენ ყველაფერს პოლიტიკას აცეთ რა. ყველაფერს პოლიტიკა და არ მაინტერესებს ეს პოლიტიკა, როცა ადამიანის სიტყვებს ეხება. ოპერაციასთან რომ საქმე 2700 ლარი ჯდება ეს ოპერაცია ფოთის მუნიციპალიტეტმა დააფინანსა 1000 ლარი დარჩენილი არის 1700 ლარი ჩვენ ვისაუბრეთ ორი ვარიანტი გვაქვს იმიტომ რომ პირველი ჯანდაცვის სამსახურიდან მომიწვიეთ ადამიანი რომ გაგვიგო ზუსტად რა მდგომარეობა აქვს და ჩვენ დავადგინეთ რომ ესე იგი იმიტომ არ შევიდა ეს ოპერაცია საყოველთაო დაზღვევის ასე ვთქვათ დაფინანსების ნუსხაში გამომდინარე იქიდან რომ ეს ჩაიყოლა პლასტიკურ ოპერაციად პლასტიკურ ოპერაციას არაფინანსებს საყოველთაო ჯანდაცვის ეს დაზღვევა გავიგეთ ჩვენ ასევე რომ ეს მიუხედავად იმისა რომ სიცოცხლისთვის საშიში არ არის და იმიტომ პლასტიკურში გადის მაინც ესე იგი დაბრმობა შეიძლება გამოიწვიოს ამ ადამიანის აი ამ შემთხვევაში. ერთი რამ არის ფაქტი, რომ თვითონ უქმნიან საკუთარ პრობლემას რეგულაციებს აწესებენ. როგორ შეიძლება ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში ყოფი ადამიანისთვის რეგულაციის დაწესება? თუ 1000 ლარზე მეტი დაფინანსება არ შეიძლება. ამათ რომ მკითხოთ, ყველაფერი ხალხზეა მორგებული და ამათი ყველაფერი არის თავიანთ ხელფასებზე მორგებული და არა ადამიანებზე. აი ზუსტად ამან გამოიწვია ეს ყველაფერი დღეს, აი უკიდურეს მდგომარეობაში რომ ჩაიგდეს საკუთარი კარი. მემარ ყველაფერს მერიას დახმარებისთვის და საყოველთაო ამ ოპერაციას არაფერს. დაიმარცხა დონბა და მისრას რომ დაუკავშირდებიან და შეძლებდნენ ამ რაც დახმარებენ ოპერაციას.